და კიდევ ერთი მეგობრებო, აქაც 500 ლაიქი არის უკვე და ამიტომ მეორე ნაწილი 1000 ლაიქი საჭიროა მეგობრებო შემდეგი ნაწილისთვის, ასე რომ წავიდა 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე და მოდი ვნახოთ რა გველის ამ ნაწილში. უკვე ჩანს რომ ძალიან ცუდი რაღაცები გველის. მეშვიდეზე. რა? ყინული. მეათეზე. ნუ რა უქნა, ნუ კაი, ნუ არა უშავს, ნუ რა ვიცი, მეოთხეზე. აუ, ძალიან კარგია და ტუჩებზე უფრო ძალიან კბილები მომწონს პირველზე. ამას აშკარად რაღაცა ნამეტანი პროცედურები მოუვიდა მერვეზე. რაღაცა ცოტა თან მომწონს, თან არ მომწონს მესამეზე კაი, იმიტომ რომ ცუდებიც ძალიან ბევრია, ვიცი და ამიტომ მოდი ცოტა დაბლა ჩამოვიდეთ მეექვსეზე. ძალიან სასტიკი რაღაცა შემხვდება ისეთი, რომ მეცხრეზე უნდა დავსვა, ზუსტად ვიცი. აი თან ცოტა ნამეტანია, თან ლამაზიც არის. ცოტა ნამეტანია მაინც. მეორე და მეცხრე ღამ. ოჰ, კიდევ კარგი, რასაც ქვია და მეცხრეზე. რატომ? ყველა ცუდებიდან აი ეს რატო შემხვდა მაინც და მაინც მეცხრეზე ეხლა? კაი, გელოდებით 1000 ლაიქის მერე მეგობრებო, ძალიან სწრაფად დაალაიქეთ და გამოიწერეთ რომ არ დამკარგოთ.